Serbetma ki samkhedro industriis aghdgena daiqo she iragebis eksportis zrda kveqanas ekonomikuri krizisis datslevashi daekhmareba serbeti iragis eksports gasuli saukunis 80-ian tslebshi tsiritadat afrikul da aziur kveqnebshi akhortsirebda. Ekspertebis shepasebit samkhedro industriis tsrapi ganvitareba mskhvil investitsiebs ukavshirdeba. Yugoslavia's ყოფილმა წევრმა ქვეყანამ სერბეთმა სამხედრო ინდუსტრიის განვითარება დაიწყო. Შეიარაღების ექსპორტის გაზრდა ქვეყანას ეკონომიკური კრიზისიდან თავის დაღწევაში დაეხმარება. Სახელმწიფოს მიერ კონტროლირებადი სამხედრო ინდუსტრიის აღდგენა 2008 წლიდან სერბეთის დამოუკიდებლობის შემდეგ გახდა შესაძლებელი. Ორ წელიწადში ექსპორტით მიღებულმა შემოსავალმა 1.2 მილიარდი დოლარი შეადგინა. Სერბეთი სხვადასხვა ქვეყნებთან მრავალმილიონიანი ხელშეკრულებების დადებას განაგრძობს. Სამხედრო ინდუსტრია სერბეთში გასული საუკუნის 90-იან წლებში გაეროს მიერ დაწესებული სანქციების გამო შეჯერდა. Სამხედრო ჰოლდინგი კრუსიკი სერბეთის დასავლეთით მდებარე ქალაქ ვალჯევოში მდებარეობს. Ქალაქი 1999 წელს ნატოს დაბომბვის შემდეგ თითქმის მთლიანად დაინგრა. Krusiki მსოფლიო ბაზარს დაუბრუნდა, სადაც თავი დაიმკვიდრა გასული საუკუნის 80-იან წლებში. Მაშინ იარაღს, ერაღს, ნატოსა და შეერთებული შტატების შეერაღებულ ძალებს ვაწვდიდით. 2008 წლიდან კომპანია კრუსიკმა 800 ახალი თანამშრომელი დაასაქმა. ყოველწლიურად ის ერაღსა და ნატოს ქვეყნებში 35 მილიონი დოლარის ოდენობის იარაღს ყიდის. Სტოკჰოლმის სამეცნიერო ინსტიტუტის მშვიდობა მთელ სამყაროში იარაღით გლობალურ ვაჭრობას აკონტროლებს. ინსტიტუტის მონაცემებით სერბეთმა 2008 წელს 460 მილიონი დოლარის ღირებულების იარაღის რეალიზაცია შეძლო, რაც ქვეყნის ეკონომიკის 1% შეადგენს. Შემიძლია განვაცხადო, რომ ეკონომიკური კრიზისის პერიოდში, როდესაც მსოფლიოს ყველა ქვეყნის ეკონომიკა რეცესიას განიცდიდა და წარმოება დაბალ დონეზე იყო, ჩვენ გამოვნახეთ გზა სამხედრო ინდუსტრიისა და რესურსების აღსადგენად. Რა თქმა უნდა, 1999 წლიდან სამხედრო ინდუსტრიის წინაშე ბევრი სირთულე იდგა. Მე ვგულისხმობ ნატოს დაბომბვასა და ძველი ტექნოლოგიების პრობლემას. Თუმცა მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი ექსპორტი ყოველწლიურად 30%-ით იზრდება, რაც ერთგვარი რეკორდიცაა. Მეურნეობასთან ერთად სამხედრო ინდუსტრია სერბეთის საექსპორტო ეკონომიკის მნიშვნელოვანი ნაწილია. Ქვეყნის სამხედრო სფერო მსოფლიო ბაზარზე სულ უფრო კონკურენტუნარიანი ხდება და ყველა საჭირო სტანდარტს აკმაყოფილებს. Სერბეთი შეერაღების ექსპორტს გასული საუკუნის 80-იან წლებში აქტიურად ახორციელებდა. Მისგან იარაღს ძირითადად აფრიკული და აზიური ქვეყნები ყიდულობდნენ. Ახლა სერბეთი ტყვიაწამალს, ქვეით შეერაღებას, რაკეტებს, მსუბუქ სამხედრო თვითმფრინავებსა და საარტილერიო ნაწილებს აწარმოებს. ექსპერტების შეფასებით სერბეთის სამხედრო ინდუსტრიის სწრაფი ზრდა მსხვილმა ინვესტიციებმა განაპირობა. Სერბეთისთვის მთავარ ბაზას ჩრდილოეთ აფრიკა, ლიბია წარმოადგენს. ნაკლები რაოდენობის იარაღი მიანმასაც მიყიდეთ. შეერაღების დიდი ნაწილი მესამე სამყაროს ქვეყნებს მიყიდეთ. Მათ შორისაა ცეცხლსასროლი იარაღი და ტყვიაწამალი, ახალი ტიპის შაშხანები. Შეიძლება ითქვას, რომ ინვესტიციები პირველ რიგში შედეგების მიხედვით ჩაიდო. 2011 წელს სერბეთის სამხედრო ინდუსტრია მრავალმილიონიანი ოპერაციების განხორციელებას გეგმავს. Მათ შორის იგეგმება ტანკ M84-ის მოდერნიზებაც. ტანკების ექსპორტი 1990-91 წლებში ხორციელდებოდა.